მოგესალმებით ალექსანდრე ფოქსის ახალი ნაწილი დღეს გვექნება მეცხრე სერია წესით საინტერესო სერიამ და გამოგვიდეს ეს გოლდება დერბი ინტერი იუვენტუსის წინააღმდეგ მანამდე ძალიან ბევრი კომენტარი დაიწერა წინა ვიდეოზე კომენტარი ლაიქები შენ რა იყო ასე უნდა გთხოვოთ რომ დალაიქოთ ეხავ ეს ვიდეო რომ ახალი სერია ძალიან მალე გამოვიდეს რა შეეხება კომენტარებს ძალიან ბევრი კრიტიკა იყო იმასთან დაკავშირებით რომ ალექსანდრე ფოქსი უნდა გადასულიყო ლესტერში ნუ არ ვიცი მეგორ ვაქ რაუნდო თქო ნებისმიერი ფეხბურთელი ვისაც შანსი ექნება ითამაშოს იუვენტუსში ძირითადში და ითამაშოს ლესტერში, რა თქმა უნდა, აირჩიოს იუვენტუსს, იმიტომ რომ ჯერ ერთი ითამაშა რონალდოს გოლით, რამხელა რაღაცა ყო ფეხბურთელის მეორე იუვენტუსი იბრძვის ყველა ფრონტზე, ჩემპიონთა ლიგაზეც, იტალიის ჩემპიონატშიც და იტალიის თასზეც. ასე რომ აქ ყველაფერი გასაგებია, მით უმეტეს ძირითადშია და სკამზე არის. სკამზე რო იჯდეს, კიდე მიხვდებოდი თქვენ კრიტიკას, მაგრამ ეხა ნამდვილად გასაგებია, ვიღაც შეიძლება არ მოხწონ თვითონ იუვენტუსი, მაგრამ ფეხბურთელი რო გადადის იუვენტუსში, თქვენ ხო აი ამ კარიერას უყურებთ ალექსანდრე ფოქსის გამო და არა იუვენტუსის გამო, ხო? და გუნდის გამო. ასე რომ ჩემი აზრით ცოტა კრიტიკა უაზრო იყო. იმიტომ რომ გასაგებია ლესტერი პრემიერ ლიგაშია, მაგრამ ლესტერი მაქსიმუმ ლესტერმა იბრძოლოს ინგლისის ჩემპიონატისთვის და კიდე ხედავთ რომ ხელამ ამბავია თან რონალდოს გვერდით თამაში ძალიან ბევრს ნიშნავს, მე თვითონ გუნდი თვითონ ძალიან ძლიერია. მოდი გადავიდეთ უშუალოდ ჩვენს დღევანდელ კარიერაზე. ხედავთ 4 მატჩი აქვს ჩატარებული ალექსანდრე ფოქს, 4 გოლი აქვს გატანილა, 3 ასისტი. შვენიერი სტატებია ჩემი აზრით. ახალი განმოსული ვართ. ნახოთ რა ხდება ცხრილში. ვართ მესამე ადგილზე და ინტერი არის მეშვიდეზე. რა თქმა უნდა, ეს არაფერს არ ნიშნავს. წავიდა ვითამაშოთ, რა თქმა უნდა, ვართ ძირითადში უკვე ისეთი ამბავია გარანტირებული. ალექსანდრო ლოდი, ესე იგი ბონუჩის არ ათამაშებს. თუ დანილო ამარჯვა, ესაა პრობლემა. ნახოთ შემადგენლობა ინტერის: ლუკაკუ, იესუსი, ალი, კიმპემბე, ჰაკიმი. ბიჭო, აკაი გუნდი ყოთ. ესე იგი იტალიაში ყველა გუნდი იხოდება, ძალიან ბევრს დებენ FIFA-ში კი ტრანსფერებში, ძალიან ძლიერ გუნდი ყავს ახლა თქვათ ინტერს. მოდი იმედი მაქვს თავს გამოიჩენს ალექსანდრე ფოქსი და დღეს გოლდება აგრეთვე ჩემთა ლიგაც, ასე რომ საინტერესო სერია უნდა გამოვიდეს. ზანეტის ხედავთ ტიფო შვენიერი სან სირო. ო ძალიან მოზი სტადიონი. ინტერი იუვენტუსის წინააღმდეგ. Ама за полуфери. Да и класс. Занят и да вертал. Что нет? Варт, мы с вами тут интервью шли, маграм схобари 2 кула. Асе ром махал дацабулия жер. Чемпионати, маграм кидер гави морот, ро Александр Фокс ак шанси 1 сезонში მოიგოს. Италии чемпионатис. Тасит, то чемпионата лигас. Ну, нахот срор гамова. Маграм шансиари, цавида витамашот ак ихак химнебис мосменас, рави чемпионат дилтазри ара. Цавида. Пирвали сахбат моменти შეიძლებაოდა შექმნილიყო, მაგრამ паси არ გამოვიდა ჩვენთან. გძელდება შეტევა იუვენტუსის ნახოთ. იმპემბეს ნახოთ, რა კარგი თამაშია ფოქსმა დარტყმა 1-0. რა გამიმართ ხო ახლა იმპემბე ვერ წაგვაყოფი. 0-1, 0-1 ალექსანდრე ფოქსი დაწინაურდა იუვენტუსი ინტერთან. ამას შეხედე. ძრუმოძრაობა. და იმპემბე ვერ წაგვაყოფა. ერთი ერთზე აღარ გააფუჭა ფოქსმა, ამას შეხედეთ. როგორ გაგვიმართა ეგა მარჯვენა ფეხით. ჰანდანოვიჩმა ვერაფერი ვერ გააკეთა, ძალიან გაგვიმართლა ეხა. ჰუ, კიდე კაი, ისო ეს გაგვიმართოს ძალიან კაი იქნება. ალექსანდრე ფოქსი სერიაში აქვს გატანილი, აი ხავე გეტყვით, მეხუთე გოლი უკვე. წკინვალე შედეგი. შვენიერი. ძალიან გაგვიმართლა 0-1. სახიმათ მომენტი შეცდიმ გადაგვარჩინა ეხა. გიტოს ინტერი. იმედი მაქვს ეხა არ გავა გოლი 4-დან, ნახოთ. შეიძლება кай შეტო გამოვიდეს, ეხა რონალდო თუ შევა ჩაუწოდებ. შევიდა, ну, მაგრამ ცუდად გაიხსნა, ცუდად გამეხსნა. არა უშავს, თარდება პირველი ნახევარი. 0-1 ვიგებთ, თავი ხა ეგ არის. ისო ჩვენია ბურთი, რონალდო
კარგი იმპები მე მგონი რომ ძალიან კარგად ასე ერთ მომენტში არ გამომართა თორე ისე დგას იდეალურად აი დანილოს რა უნდა შეტევაში კაი აი შეიძლება რამე კარგი გამოვიდეს კარგი პასი არტურ არტურია რა პასი მივეცით აუ გაგეტანა 2-0 ყველაფერი დამთავრდებოდა აუ რა პასი დაუდეთ არა და 0-1 დასულა პირველ ნახევარი ესე აუ რა პასი იყო არა და კაი, მოდი ვითამაშოთ მეორე ნახევარიც, ნახოთ რა იქნება. იმედი მაქვს კიდევ გვექნება მომენტები. სახიბათო მომენტი და გადაურჩით ახლა. ხესუსმა ძალიან ცუდად დაარტყა და აი ეს გადაურჩით მართლა. ვერაფერს ვერ ზამ და აქ შეცდი. მცირე მანძილით. აცილა დეკაი. სახიბათო მომენტი ლუკაკუა ბურთი დარტყმა და შესნიმ გადაგვარჩინა. ფუ. ძალიან გვიტოს, ძალიან გვიტოს ინტერი ახლა. ცოტა დააკლა და შეაგდებდა ლუკაკუ ბატონ ძალიან გაგვიმართლა ახლა. დიბალა გამოდის რონალდოს მაგივრად. დაიღალა. რონალდო სახიბათო მომენტი შეიძლება გამოვიდეს ახლა ფოქსი 0-2 0-2 წკინვალე გოლი ფუ არ მეგონა ხეთ გავიდო და დიბალა მოგცა ხო თუ არ შევი პასი წკინვალე გოლი აკრად გავითამაშეთ ახ შეხედეთ კი ბატონო დიბალა გამოვიდა ასისტი დადო ეგრევე მომარცხებს ინტერს უკვე სოლიდურია სხვაობა მაგრამ ნუ და თქვა რომ ძალიან ბერჯი გავიმართლა შეიძლება და აქ საერთოდ სხვანგარიშ ყოფილიყო, მაგრამ ვამარცხებთ იუვენტუსს, მოდი ერთხელ თუ გადავიღოთ, ცებ. ალექსანდრე ფოქსი, მეექვსე გოლი, ხო? კი ბატონო, მეექვსე გოლი სერიაში. წკინვალე შედეგია. ნახოთ აბა რა იქნება შემდეგ მატჩებში, იმიტომ რომ აქ დიდი ალბათობით 73 წუთია და გადაწყვეტილია ყველაფერი ალბათ. სახიბათო მომენტი ლუკაკუ დარტყმაა 2-1. დაიმსახურა ინტერმა ერთი გოლის გატანა მაინც. 2-1 რა ხდება ვერ აღნიშნეს. გოლი, ნუ შენიერი, იმიტომ რომ კიდევ გავიმარო დაიმსახურა ინტერმა ერთი ბურთი, მაგრამ ახლა დამთავრდა მატჩი და ეს ამ შენიერი 2 წუთი დამატებული და 2 წუთში არ მიცემ უფლებას რომ შეტევა შემოვიდეს ინტერი. სუმეკნება ხა მე ეს 2 წუთი ბურთი. შეგვიძლია დამთავრო. დამთავრო კიდე кай ხარ, დავკარგე. 2-1 გავიმარჯვეთ ალექსანდრე ფოქსის დუბლით. გამარჯვა ინტერმა დიბალა გვილოცავს. მატჩი საუკეთესო გახდა რას თავარია. Ну, რას თავარია, მაინც იუნტუსმა მოიგო აი სამ თავარი. შვენიერი ორი მომენტი ქონდა როგორებო და ორივე გამოიყენა ალექსანდრე ფოქსმა. შვენიერი შედეგი. 10-დან 0-ის შეფასება, რა თქმა უნდა, სტამინა უგובה და კიდევ შვენიერი. გვაქებენ აქ, ხედავთ, გამარჯვებინეთ იუვენტუსს. შვენიერი გვაქებენ ძალიან კაია. კიდევ ერთხელ, კიდევ ერთი სტატია გეიმ ჩეინჯერია, მატჩი შემსრულელი ალექსანდრე ფოქსი. შვენიერია. კომპლიმენტები კაია. აქ დავსკიდებთ მეგორო მატჩი 2-1 გამარჯვა იუვენტუსმა, იმიტომ რომ მე-19 წელზე იყო თორჩები გენოა, ასე რომ აზრი არ ქონდა აქ მატჩს. შვენიერი 2-1. ნახოთ რა იქნება შემდეგ მატჩი უკვე აქ იმ მილანმა 2-2 თამაშა ფიორენტინასთან. მოდი ნახოთ რა ხდება სერია A-ში. ნაპოლი პირველ ადგილზეა, უდინეზეა, შემდეგ ლაციო და მოდის უკვე იუვენტუსი 13 ქულით. ქონთ ინტერი და დღეს თამაშობთ თორჩები ატლანტასთან. მე-12 ადგილზე არიან, მხოლოდ 2 მოგება აქვთ. ჯერჯერობით ატლანტას. ნახოთ ვითამაშოთ რა იქნება. და ძალიან ცუდი შემადგენლობა ყავს ახლა კოსტას რა უნდა ცენტრალურ მცველად და კიელინის მარჯვნივ. რა ხდება საერთოდ? რაღაც მაურია მე მგონი, იმიტომ რომ კოსტა დგას ცენტრალურ მცველად. Ну, არ ვიცი. აქ ნუ შემადგენლობა მერტენსი ატლანტაში საინტერესოა, ზაპატა ნუ ვიცით.
ნახოთ რა იქნება, მაგრამ უკვე არ მოწონს, რომ შემადგენლობა რაღაც ძალიან ცუდად დაყენებული. ოღონდ განაგრძობენ რონალდოს და ფოქს ერთად როგორ გამოდიან მატჩის წინ, ჩვენიერი კადრები სერიას ბომბარდირი. კი ბატონო, არ ვიცოდი, მაგრამ ხავდი როგორ ბომბარდირების ყოფილიყავთ, მაგრამ ჯერ ხოლმე ეხა დაიწყო ჩემპიონატი, ყველაფერი წინ არის, ასე რომ ჯერჯერობით სასახარულო, მაგრამ ყველაფერი წინ ამაც. წამოვითამაშოთ აქ უკვე სანახავი არაფერია და სახი ბათომ მომენტ შეიძლება გამოვიდეს, არ ვიცი მეგობრებო, ამ ფეგურთან, აი ამ ფეგურთან, ალექსანდრე ხოც როგორ ეწერება ეს ფეგურთი, მე მგონი რომ ეხლა დაკარგაო და მაგრამ არ დაკარგა. 0-1. 0-1 ანგარიშ გაიხსნა, აი ესე უეცრად. წარმოგიდგენთ არ მაქვს ხა როგორ დარჩა ბურთი ისე ალექსანდრე ხოც. ამას შეხედე. ცრუ მოძრაობა, პასი ვერ გავაკეთე, დარჩა ისე ალექსანდრე ხოც ბურთი, ჩაროკუთში დაარტყა აიტანა. აი ესე მარტივად უკვე გოლების მანქანა იტალიაში მუშაობს. შვენიერი დარტყმა. შვენიერი დარტყმა. არ ვიცი რა თქვა ნამდვილად. აი ესე ჩვენი წვრთნელის ემოციები. 0-1. ამერადენ გოლია ბარე. მეშვიდე, მეშვიდე. კი ბატონო, სწორად მახსოვდა. მეშვიდე გოლი ატალანტას წინააღმდეგ. რონალდო მეხსნება, ეხლა შვენიერი პასი მივეცით. რატო გაჩერდი რონალდო, რატო გაჩერდი შეიძლებაოდა წინსვლა. არ გამოვიდა დარტყმა, ისე ჩვენია ბურთი და შეიძლება დუბლი უკვე. Ну ძალიან გავდა ეხა ეს გოლი წინა გოლს, ну რაც თავარია აქ არტურმა გაგოტანინა ალბათ ესე უფრო სწორი იქნება. კი ბატონო, გუნდმა გაგოტანინა, რასაც ქვია. მეორე გოლი დუბლი ალექსანდრე ფოქსის. ნახეთ რა кайფა სიმოქცა მერე. საერთოდ მარტო იყო ალექსანდრე ფოქსი და რა თქმა უნდა აქ გატანა გაგაჭირებია შვენიერი გოლი. კარგი პასი მივეცეთ რონალდოს, ეხლა ძალიან სულ ფორმაშია მეგობრებო ატლანტა. და არტყი რონალდო. ვერ გაიტანა ფოქს, არა ვერ დავამატეთ. ძალიან სულ ფორმაშია მეგობრებო ატლანტა, დაცვაში არ ვიცი რა საკეთებენ. და შეიძლება ხო რონალდოს გაიტანა, ჩვენ ასისტ დავდებით, მაგრამ ვერ დაარტყა. საღი ბათო მომენტი და აი 2-1. მინიმუმამდე შეამციირა ხა ატლანტამ სწავლობა, შვენიერი მომენტი იყო. ძალიან კარგი, კაი ბურთი გამიტანეს, კაი ბურთი გამიტანეს. დასრულდა პრონახავარი 2-1 ჯერჯერობით. ჩვენ რად გამოიყურებით, მაგრამ მოუმატა აშკარად ატლანტამ ტაიმის ბოლოს. საკი ბათომი შეიძლება გამოვიდეს ახლა რონალდოს ჩაუწოდეთ, მაგრამ რა მოხდა? ის მოხდა ის, რომ ხელზე მოხვდა დარტყმის დროს. რა 11-იანი ხა ჩვენი ჩაწოდების შემდეგ. არ ვიცი, წკინავალი ჩაწოდება გამოგვივიდა. როგორ მოხდა ეს ხელზე მაინტერესებს ხა? აწეულ ხელზე კი ბატონო. და გაგვიყვანა წვრთნელმა ალბათ. თუ არ ვცდები, რამდენიმე დღეში ვაქ, 3 დღეში ვაქ ჩემთან ლიგის მატჩი, ასე რომ სწორი გადაწყვეტილებაა. აი ამოტოთ, ნახოთ რა ქნეს. ვერ გაიტანა რონალდო? Ну, არ ვიცი, ალბათ ვერ გაიტანა კიდე 11-იანი. ორ-ერთი შვენიერი. და მეგობრებო, ჩემპიონთა ლიგის მატჩი ლივერპულის წინააღმდეგ, პირველ ადგილზე ვარ ჩვენ ჯგუფში, ლოკომოტივმა დაამარცხა ლივერპულის წინა ტურში. საინტერესოა და ძალიან ბევრი მითხრა, რომ ბარემ ჩემპიონთა ლიგის ჯგუფები გაჩვენეო და აი თქვენს ეკრანებზე ხედავთ. ტოტენჰემი, პარი სენ-ჟერმენი, დინამო კიევი, სპარტაკ მოსკოვი. არა, ცოტა ჯგუფი, მაგრამ გასაგებია ქმნის გავა, კი ხედავთ პირველ გუნდზე ისე, ტოტენჰემი პირველ გუნდზე გასაკვირია. შემდეგ ცსკა, ბაიერნი, ჩელსი, მარსელი, ჩვენიერია. ინტერი, სოსიედადი, ვოლფსბურგი, ძალიან მარტივი ჯგუფია აქ, ეს ძალიან მარტივი ჯგუფია აქ, თუ კიდე არა უშავს, ეს ძალიან მარტივი ჯგუფია. ატლანტა, მადრის რეალი, სპორტინგი, ბეშიქტაში, ადვილი ჯგუფია ესეც. Ну, есть касагебия, ჩვენი ჯგუფი, Атлетико, Лестери, Гладбахი, Федербахჩე, ჩვენი ჯგუფია. ერთ-ერთი ძლიერას გუნდები არიან და ხედავთ Лестери არის ჩემპიონთა ლიგაზე, სხვა და შორის. ჩვენი არია, მაგრამ ну, გასაგებია ხა, მაქსიმუმი Лестери ჩემპიონთა ლიგაზე რაც იქნება. City, Dortmund-ი, Benfica, Young Boys-ი. Barcelona, Ajax-ი, Napoli, Rangers-ი, ესეც ჩვენი ჯგუფი გამოდის. არა, ჩვენი ჯგუფებია, ალბათ Лестери და Атлетико გავა ჯგუფიდან.
და თავარია ჩვენს გავიდეთ ახლა. წავიდა, ითამაშოთ. ფუ, ლივერპული იუვენტუსი. პირველი ადგილისთვის ვიბრძვით ახლა და ნახოთ მოდის შემადგენლობა ლივერპულის: სალაჰი, ფირმინო, ვერატი, ვეინალდუმი, ჟოტა, ვირჯილი, აუ, ვირჯილის წინააღმდეგ გაგვიჭირდება თამაში და ისევ მეგობრო, ნუ არ ვიცი რა ხდება. კიეზა დგას ახლა ცენტრალურ მცველად. რამენაირად იქნება შეცვალო? არა, მე არ შემიძლია შეცვალო შემადგენლობა. რაუნდად ხო ხა თუ წავაგეთ, გასაგები არის რა რისებრალიც იქნება. კიეზა დგას ცენტრალურ მცველად და ნუ არ ვიცი საერთოდ რა ხდება. კაი, მოდი ვითამაშოთ დანილო დგას მარჯვნივ და კიეზა ცენტრალურ მცველად. ნუ კაი, ვითამაშოთ, რაც არის. მაგრამ გასაკვირია უბრალოდ. ხედავთ სალაჰი თქვენს ეკრანებზე. ხურდება. არა, მაინც გასაკვირია, მეორე მატჩი აზედიზეთ თავდამსხმელებით განან, შემტევებით განან ცენტრალურ მცველად. ნუ არ ვიცი, შეიძლება შეიძლება ტრავმა ყოლას. ფერნანდო ტორეს ხედავთ ჩვენიერი ტიფო. ენფილდი, ლივერპული იუვენტუსის წინააღმდეგ. არ არის მეზამე სკაი ფორმაში, მაგრამ ცენტრალურ მცველად დგას კიდევ ერთხელ ტურინს. შეიძლება ტრავმიანობა აწუხებთ, მაგრამ შეიძლება და მცველის მოყვანა კიდევ ერთი, არ ვიცი, კვარალო გაუშვეს მით უმეტეს. რონალდო და ფოქს ხედავთ ერთად. ესეც განწყობა ჩემპიონთა ლიგის. ნუ გასაგებია, მოდი დავწყოთ პირდაპირ ამ მატჩში, ჯობია. იმიტომ რომ ეხა ყოველ მატჩი ამას ვერ მოусმენთ. სახმათა მომენტი შეიძლება გამოვიდეს ვირჯილი. იუვენტუსი თუ ვირჯილს აჯობა, ნუ არ ვიცი. ჩემპიონთა ლიგაზე სადებიუტო გოლი სხვათა შორის ლივერპულის წინააღმდეგ ენფილდზე. ნუ მშვენიერია. მშვენიერია, დადუმდა საერთო სტადიონი. ისე ფოქსია ბურთით, ნახოთ რა იქნება, ვინმე თუ გამეხსნა კაია. გამეხსნა, მაგრამ ჩაწვალა ცოტა. არ გამოგვივიდა სხვათა შორის, ძალიან საკიბათო მომენტი გამოვიდა ეხა. ცოტა წავიდა ბურთი მეკარისთვის. საკიბათო მომენტი შეიძლება გაიტანოს უკვე ლივერპულმა. ერთ-ერთი საინტერესო მატჩი გამოდის ძალიან ჟოტამ გაათანა ბრანგარიში, მაგრამ ნუ მაინც მოძებნა დაცვაში რა ხდება საერთოდ, რატო დგას შემტევები და რუგანი დგას მარჯვნივ ეხა. ნუ წარმოდგენა არ მაქვს რატოა ესე. საკიბათო მომენტი სალაჰი და გადარჩით. ვერ დაარტყა ეხა სალაჰმა კარგად. გასაგები მეგობრო, დაცვაში რაც ხდება ალბათ, არავის არ აქვს ეხა. არავის არ უკვირს მით უმეტეს, როცა შემტევი დგას ცენტრალურ მცველად. ვერატი დარტყმა შესნიმ მოიგერია და გადავრჩით კიდე ერთხელ. ნუ არ ვიცი.
სახიბათ მომენტი შეიძლება და შეგვიქნა, ეხლა რონალდო გარბოდა პასს ვაპირებდი რომ ერთ-ერთზე გაგოყანა, მაგრამ დაანსრულა საჯმა. ერთ-ერთი ძალიან საინტერესო მატჩი მიდის ინგლისში. ნახოთ რა გამოვა. კარგი პასი მიეცეთ რონალდოს, უნდა გაიქცეს, უნდა გაიქცეს და არტყას, მაგრამ ნუ არ ვიცი. ვერ გაიქცა და ვერც დაარტყა. ცუდია. არა, უშავს ისე ჩვენია ბურთი. რონალდოს მიცეთ. ეხლა მოიფიქროს რამეს. არა, არ გამოვიდა. არ გამოვიდა პასი. ვით არა, არაფერი არ იყო, რა ბურთზე იყო თამაში. წავიდა, ავიდა, ავედი შეტევაში რონალდო. გეხსნები, გეხსნები, გეხსნები. ვიდეოს უნდა გავასწოროთ, გავასწარით. ცრუ მოძრაობა დარტყმა. 2-1. 2-1, არ ვიცი, ფირმინო. ფირმინო რა შეშედა, ვირჯილა ყავს, არ ვიცი. გაუსწარით, ეხა სისტრაფეში ვაჯობეთ. დუბლი, ჩემპიონთა ლიგაზე პირველი დუბლი. შვენი ერი გოლი. აქ ეგრევე მივხვდი, რომ გაუსწრებდით ვირჯილას და რონალდო მიდიალ ორი პასი მოგცაც, რომ მოძრაობა მერე გავისწორეთ კარგად ბურთი. და 2-1. წყნარად ძალიან შვიდად შევაგდეთ. გავრის კი არა და ეგრევე რო არ დავარტყი, რომ მოძრაობა გავუკეთე ვირჯილას. კლოპ, რას ვიზამთ? მოგეყვანა ფოქსი და გადმოვიდოდი ლივერპულში პრობლემოთ. 93 წუთზე ალექსანდრე ფოქსი მეორე გოლი ჩემპიონთა ლიგაზე. შვენიერი შედეგი, შვენიერი შედეგი ჩემპიონთა ლიგაზეც. ნუ არ ვიცი როგორ რატო ვერ გვიტევს ლივერპული ისე როგორც საჭიროა, იმიტომ რომ კიდე ერთხელ თქვათ რომ დაცვაში ცენტრალურ ცვალ დგას შემტევი ფეხბურთელი. ისე რონალდო მოხცა პასი და ამჯერადაც ვირჯილა დავტოვეთ ისე დარტყმა. მეგობრებო, ჩუმადო არ. არდა მეგონა რომ ვირჯილა დადგებოდა კედელი ვით და ვერ გავწდებოდით. 3-1. ჰეტრიკი. ჩემპიონთა ლიგაზე. და რონალდო უკეთეს პასებს. ნახეთ რა პასი მოგვცა, რა მხელა სივრცე გვაქვს, ნუ არ ვიცი. არ მეგონა, სივრცეზე თქვით, არ მეგონა, რომ აი ესეთი მახვილი კუთხიდან დარტყმული გავიდოდა. მაგრამ გავიდა, ალისონმა ვერ აიღო. წინვალე შედეგი. ბრავო, ბრავო ალექსანდრე ფოქსი. სხვა გუნდებსაც უნდა მოიყვანათ ჩემი აზრით ალექსანდრე ფოქსი. მესამე გოლი ჩემპიონთა ლიგაზე. აქ რონალდო გაიყვანა 93-ზე. ნუ არ ვიცი, ამ ცვლების აზრი ვერ გეტყვით ვერანაირად. ფოქსი 3-1. რამდენი გოლია გატანილი ნახეთ ამ მატჩში? მესამე გოლი. დასრულდება ეხლა მატჩში 3-1. დაამარცხეთ ლივერპული ენფილდზე, შვენიერი შედეგი. და რა თქმა უნდა, მატჩი საუკეთესო გახდა ალექსანდრე ფოქსი. შვენიერია, შვენიერია. აბწყინვალე შედეგი. ათიდან ორი შეფასება, 82 რეიტინგი. არ ვიცი რა თქვა. და ხედავთ ისევ ჩვენ გვაქებენ და ეს ამ სამკაც შეხედეთ. აქ რა მოხდა? ლოკომოტივი ბრუგე გასაგებია. დარწმუნებული მეგობრებო, სტატები გაინტერესებთ ალექსანდრე ფოქსის. 82 აქვს რეიტინგი, ბწკინვალე ფორმაშია. ჯერჯერობით არ გვაქვს ვიკფუტი მომატებული, მაგრამ სამაგიეროდ გვაქვს ძალიან ბევრი რაღაც მომატებული. პოზიციას ალექსანდრე ფოქსი იჭერს იდეალურად. 88 აქვს სიცრაფე, 83, სტამინა 79. თვითონ ეხლა რა თქვა, ძალიან მოგვემატა რაღაცები, მეთქი მოგატყუეთ, მაგრამ გაცილებით კარგად გას უკვე მატჩებში ალექსანდრე ფოქსი. და მეგობრებო, შემდეგი მატჩი გვაქვს უკვე ფიორენტინასთან, რა თქმა უნდა ვითამაშოთ, იმიტომ რომ ფიორენტინა და ეხლა კიდე არა უშვის, მეგობრებო, სანდრო დგას ცენტრალურ ცვალად და კიდე ისეთი პრობლემა აღარაა, მაგრამ წინაზე რაც ხდებოდა, ეგ იყო უბრალოდ სასაცილო. აუ, ძალიან ამაზი კადრები. შვენიერი ვიტყოდი, ამას შეხედეთ. ძალიან კაი ატმოსფეროს ქმნის ესეთი კადრები, დამეთანხმებით ალბათ. ეს ასე. ძალიან მოგითამაშოთ, აქ სანახავი და ალბათ არაფერი აღარ იქნება.
ფაქტობრივად გამოსულა და ამ შემდეგ წავიდა ვითამაშოთ. ადამსი დარტყმა 0-1 ნუ გადაიღალა შეიძლება გუნდი, იმიტომ რომ ძალიან მარტივი შეტევა გაუშვეს. ახლა შეხედეთ სანდრო რას აკეთებს. გასაგები არაც დრონსველი, მაგრამ კაცი უფრო ახლოს ასაყვანი. 0-1 დაწინაურდა ფიორენტინა. სახიფათო მომენტი და 2-0. ფიორენტინამ, არ ვიცი, ლივერპულზე კარგად თამაშობენ. ახლა გასაგებია სერიაში ამ მატჩი მაშალო გადაიღალა გუნდი. ზეზე ძალიან ბევრი მატჩი მოგვიწია. 0-2. ალექსანდრე სანდრო უფრო ცუდად დგას, ალექსანდრო უფრო ცუდად დგას, ვიდრე არ ვიცი ქვინი დგა. შემტევი კოშტა, ნუ არ ვიცი, რანაირი რა ხდება ეს. საერთოდ ნუ ფოქს დარჩა, ბურთი ისევ მიეწება დარტყმა. არა. ამჯერად ვეღარ გაიტანა. ახლა კუთხეში არ წავიდა ისე როგორც მე მინდოდა. კი ბატონო, დაანცულა წავიდა ახლა. კარგად გავითამაშეთ, კაი ბასი მოგცა. აუ, რა კარგად ითამაშა იგორი, ეს არ ვიცი რა. კარგად ითამაშა ახლა. აღარ შეიძლებაოდა. კაი შეტევა გამოსულიყო. კარგად გაცან ფიორენტინა, მე გქონდა, კაი შეკრული გუნდია დაცვაც, შეტევაც. აი შეიძლება რამე კაი გამოვიდეს. ცოტა წასულიყო წინ რონალდო და მერე მოეცა ჯობდა, მაგრამ კაცი გვაჯდა ფეხზე და ისეთი პასი აუკეთა, რომ ვერაფერი ვერ ქენით. და აი ეს მიწურულია, დასრულდება ახლა ალბათ. რომ ნახევარი ძალიან გუჭირს, ძალიან გუჭირს ფიორენტინასთან. ნუ გასაგებია ყველა მეც ესე გადაბმულა ზედიზედ გუნდი ვერ მოიგებს ვერანაირად, სხვა თუ არაფერი იღლება გუნდი. მაგრამ ესეთ მატჩს არ ვაუდი ნამდვილად. შეიძლება კაი შეტევა გამოვიდეს ფოქსი დანილო, აუ არ ვიცი შეტევაში დანილო რო დგას. კარგი პასი მოგცა რონალდომ. რონალდო გვაქვს, მაგრამ კაცშული არაა შეგემთ. რონალდო აქეთ დგა. დასულა პირველ ნახევარი 0-2 მარცხლებით. ერთი მომენტი ჰქონდა მხოლოდ. კაი გუნდია ფიორენტინა, შენ რო თამაშობს. შეიძლება საფათო მომენტი გამოვიდეს, ახლა თუ ჩაგვიწოდა დანილო. ჩაგვიწოდა თამაშგარე თუ არა, რა ცუდა დაარტყა თავით ფოქს. აი ხე მიღებაზეც ვერ წავიდოდით. აუ არა დაბა. რა კაი მომენტი იყო. პასი მაინც გამოხსლოდა. ვისკაზე გაიტანდა. იქნება მომენტები, მაგრამ აშკარად არა ეს ჩვენი მატჩი დღეს. ყველა მატჩი ალბათ რა გვიმართლებს. არა, რა კაი მომენტი იყო, და უკეთო დაერტყა. საერთო მომენტი და თამაშგარი არ არის? არა. არ არის 0-3. 0-3 ფიორენტინა გადაუარა ახლა მასაც ქვია იუვენტუს. ჩვენ არ გვიმართლებს და ფიორენტინას ყველა მომენტი გააქვს. ვისკამ რატო არ დაასგვია? არ ვიცი, კაცი, მაგრამ აი ესე დანილო გაიყვანა წუთმა როგორც იქნა. ფოქსია ბურთით ნახოთ რა გამოვა, რონალდოს ხედავ. ასისტი. ასისტი 3-1 შეაგდო რონალდომ. მაგრამ აუ ეს რა კაი აღნიშნოა რონალდოს ერთად. მისტერ სი, მაგრამ ეს არაფერს არ ცulis. 3-1 ანგარიში. წკავალ თამაშოთ ხოთა შორის თქვა ეხლა ძალიან კაი პასი გამოვიდა. კიდე კაი აქ არ გაარტყეს ერთმანეთს. ჩვენიერი ასისტი დავდეთ, მაგრამ არაფერს არ ცulis ეს. კრიშტიანო რონალდოს არის ეს მემამდენი პირველი გოლია. სერიაში და ალექსანდრე ფოქსი ბომბარდირია იქ საერთოდ. არ ვიცი, ძალიან კაია, ძალიან კაია რომ გავატანინეთ. დასრულდება ეხლა ესეთ ამ დარტყმის შემდეგ. რა დაარტყა ფოქსმა ეხლა? ნუ არაფერს არ შეცვლა ეს გოლი ეხლა აქ, მაგრამ აუ არა. ძალიან კაი დარტყმული იყო ლამაზი. დასრულდება ეხლა მატჩი ფიორენტინასთან. там дибалас რა გაუხო რა საქმე. თქვენ არ ვიცი, ისე 95-ზე წუთზე გამოყავს. დენტრო, კონი ნუმერო 10, პაოლო დიბალა.
და დასრულდება ახლა წესით მატჩი აქვე. კი ბატონო 3-1 დამარცხდა იუვენტუსი ფიორენტინასთან. დაიმსახურა ფიორენტინა. წმოვალე მატჩი ჩაატარეს, მაგრამ დღეს ალექსანდერ ფოქსის დღე არ იყო აშკარად. არ გვიმართლა. და მეგობრებო, ამას და შეხედეთ. 92 მილიონი ღირს 83-იანი 83 კრედიტი ალექსანდერ ფოქსს და მის ფასი გახდა 92 მილიონი. 40%-ით მოემატა ფასი ალექსანდერ ფოქსს. შვენიერია. ნაპოლე აგრძელებს გამარჯვების სერიას 21 გოლით არის პირველ ადგილზე. შეკრა მესამე ადგილზე ვართ. ამას შეხედეთ მეგობრებო, ვინ არის პირველ ადგილზე ბომბარდირებში ალექსანდერ ფოქსი. 8 გოლით არის პირველ ადგილზე, შემდეგ ფიორენტინას ფეხბურთელი მოდის სასულო დემბელეს, რომელ დემბელია საინტერესოა. მოკლედ აი ესე ბომბარდირია ალექსანდრე ფოქსი. და მეგობრებო, დავსკიპეთ მატჩი, იმიტომ რომ პარმა არის ბოლოს წინა ადგილზე. მოგება არ აქვს საერთოდ და ფოქსმა გაიტანა ჩემ გარეშეც უკვე 2-1 შვენიერი. ამას როგორია, იმიტომ აკეთებ, რომ რაც შეიძლება ბევრი რამ მოვასწროთ ერთ ვიდეოში, სადაც შეიძლება შორს წავიდეთ, უინტერესო რა გახდეს მე უბრალოდ ჩვენი მატჩები. და ლოკომოტივის ხვდებით ახლა ჩემოთა ლიგაზე. ამას შეხედეთ. პირველ ადგილზეა იუვენტუსი, მეორე ადგილზე ლოკომოტივი. 6-6 გოლით. შეიძლება ახლა გავიდეთ ერთ პირველულად პირველ ადგილზე ჯგუფში, ნახოთ. ეს ბოლო მატჩი ვითამაშოთ უკვე ლოკომოტივთან. ნახოთ რა ხდება. ესე იგი. ისეთი არაფერს არ ხდება. წესდა მოვიგოთ, ფავორიტები ვართ. და სან ალექსანდრო დგას ცენტრონცვალთ. უკვე მახარეს, მაგრამ კოშტა დგას უკვე მარცხნივ. დაცვაში არ ვიცი რა ხდება, საერთოდ არ ვიცი რა ხდება. ჩემი აზრით, უბრალოდ ფეხბურთელები არ ყოფნის იუვენტუსს დიდი იმედი მაქვს, რომ ამის ბრალია. გამოიცა ალექსანდრე ფოქსი, ნახეთ უკვე ეს კადრები გაჩვენებენ. 4 გოლია გასოს ამაჩი გატანილი ალექსანდრე ფოქსი. წმინდა ფორმაშია, მაგრამ ფიორენტინასთან ეგრე კარგადაც ვერ იყო. და მოდი თავში პირდაპირ. ჩემო თალიქსი მიკაია, მაგრამ ამ ყველაფერს გაცილებით კარგად ნახავთ უკვე, როცა ჯგუფიდან გავალთ და ძლიერი მეტოქეები შეგხვდება. და კაცი კოშტა ხედავთ, კაცი ყველგან თამაშობს საერთოდ, დაცვაში, თავდასხმაში. ალბათ კარში ჩააყენებენ მალე. კაი, მოდი თამაშოთ, სანახავად და დაფული აღარა. რონალდო გვეხსნება, ეხლა ძალიან კაი პასი მოიცეს, ცოლი ჩარჩენილი იყო და არტყით მე ბიჭო. აი ეგრე. შვენიერი 1-0 დაწინაურდა იუვენტუსი. ჩვენ რონალდოს ძალიან კარგი პასი მოიცით. ვისკას უკეთია კაპიტანსა კლავი, რაღაც არეულია მეგობრო. აი აშკარად უკეთო უფრო არეულია რონალდოა. თუ ვისკას უკეთია კაპიტანსა კლავი, ნუ რა ხდება, არ ვიცი. მაგრამ ნუ ჩვენი კარგი პასი ამას შეხედეთ. წკინვალე პასი მე რონალდო კიდე ერთი პასი გააკეთა და ვისკამ დაარტყა. გაიტანა. დაწინაურდა იუვენტუსი ლოკომოტივთან, მაგრამ რა თქმა უნდა ფავორიტები ვართ და გასაკვირი და არც არაფერი არ არის. ერთუთე დამატებული ლოკომოტივის ბოლო შეტევა იქნება. ეხა რავი მეგობრებო, მომენტები კი იყო, მაგრამ რაღაც ვერ გამოვიყენეთ ისე. მაგრამ სავარია მოიგო ეხა იუვენტუსმა და გახდა ჯგუფის ლიდერი ჩემპიონთა ლიგაზე, აი ეს ამ თავარი. ყველაფერი ვარ რა თქმა უნდა გუნდის შედეგით. პირველი ადგილი თავშელთან გავსულიყავით ჩვენ და მეორე მატჩი გახდა არტური. ოკეი. გავსულიყავით და გასულიყო იუვენტუსი პირველი ადგილით. აქ აიაქსი დაამარცხა ბარსელონამ. მეტი ვერ დავინახე. და მეგობრებო, ეს გამოიყურება სატორინოს ცხრილი. 27 ქულით ნაპოლი არის პირველ ადგილზე, 22 ქულით იუვენტუსი მეორე ადგილზე. ნუ რა ვიცი, ნაპოლი ძალიან კარგად გამოიყურება, როგორც ჩანს. შანურათ მიდიან. შევხვდებით ნაპოლისაც ალბათ. და გვექნება ძალიან დაძაბული ბრძოლა. სავარაუდოდ, მანამდე ხედავთ 12 მატჩში 12 გოლი ალექსანდრე ფოქს, 5 ასისტი. ესეთი გამოვიდა დღევანდელი სერია. აუცილებლად დალაიქეთ, დამიწერეთ, როგორ მოგეწონათ დღევანდელი სერია. უკვე 27 ოქტომბერია, ხედავთ ჩვენს კარიერაში. ცოტა გვაკლია უკვე ჯგუფიდანაც გავალთ და უკვე წავა ძალიან საინტერესო მატჩები ჩემპიონთა ლიგაზე, მაგრამ მე ძალიან მომეწონა დღევანდელი მატჩი ლივერპულთან, ალექსანდრე ფოქსმა თავი წყალად გამოიჩინა. მოკლედ ესეთი გამოვიდა დღევანდელი სერია. კომენტარები, ლაიქები, შეხვდებით ძალიან მალე. აბა, კარგად.